ეს რა არის, კაცო, გაუწვიდა მანქანა? მაშინ მოდის. უი, ჭუმბერიკო! ჭუმბერიკო! ხო ხო. შენ ახარ გააჭერე ბიჭი წამიყვანე მანქანა გამიყვანე. მაიცა. კლუჩი თუ გაქვს? რა შვები, როგორ ახარ? კლუჩი გაქვს? კი, მაქვს, აგე? ეგ არის, მოდი გამაკეთებინე რა. მოდი. აჰა. დაუჭირე ოღონ კი არ ურტყა. მიდი, არა უჭერ, აგე? ვახ! ვაიმე რა მოხდა? აუ, ის ჭირდება, ნაწილია. ოპა. მოკლედ. ეს მე და უახმხულიკა მეგობრებო მანქანებით ტყეში წამოვიდეთ და აუ ხე გადაყირავდა, უკანაც ვეღარ დავბრუნდებით. და მოკლედ მეგობრებო, ყველაზე საშიში ადგილია ეს ყველა საშიში გზა არის უფრო სწორად, რომელიც უნდა გავიაროთ ჩვენი ამ ჟიგული მანქანებით და უეჭველი ბოლომდე უყურეთ, ძალიან საინტერესო ვიდეო გელოდებათ ესეც მეგობრებო და თან მეგობრებო უახმხულიკოს აქვს ახალი არხი, რომელზეც ძალიან ცოტა გამომწერი ყავს და გადადით მის არხზე დაულაიქეთ და გამოიწერეთ მისი არხი, ავიყვანოთ 1000 გამომწერზე მაინც და ეს ვიდეოც ავიყვანოთ 2000 ლაიქზე, ეს ვიდეოც დალაიქეთ. ვიხო ჩემი არხიც თუ არა გაქვთ იმის გამოწელი, ჩემი არხის უნდა გამოიწეროთ მეგობრებო. აქ რაღაცას კლუჩი აქ გვაქვს, მაგრამ კაი. ბიჭო ეს გაფუჭებული მანქანაა რაღაცა, მოდი ამის ნაწილები მოვაძროთ. მოაძე. მოდი. აი ეს. აფუჭე მიდი ეს მანქანა დაშალე კარებსაც მოვაძრებ და ამ ნაწილებს ჩემ მანქანას მივუმაგრებ, რა გამიფუჭდა რა. მიდი. აი ეს დავუშვათ. მიდი და გაგიკეთებ მანქანას ბარემ და წავიდეთ დავიზოთ. მაგრამ მაგ ვაფშე გაგიკეთე უკვე მანქანა, ვაფშე უკვე წავიდეთ. ბიჭო მოდი, იცი რა გავაკეთოთ? აი ეს გავაკეთოთ და აუპა ბენზინი. ბენზინი ავიღოთ ჩემ მანქანას ჩავასხავ. ეს გენერატორი გავაკეთოთ, რომ კარი გავაღოთ რა. მოდი. აბა რა გავაკეთოთ? აი ესე, განცედე. ოპა! ოპა, ცეგარი. უი, კარები გაიღო. ეს რა? წამო. რაღაცა ავიღე. შე, კაი, მე ჩემი მანქანით წამოვალ, შენ ჩემი მანქანით. აა, მანქანა გამიკეთე ბიჭო, მადლობა. კი, გაიკეთე უკვე. შე, ეხლა რაღაც აბა. ვაიმე, აუ, ნახე რა მანქანა ყავს, ჟიგულის ეკრანი მაქვს ბიჭო. სუქები ჩართე არ დაგაუჭდეს. სუქები ჩავთოთ. ეს ვაიმე, ეს არა. და ეს რუჩნოი როგორ ამოვწიო, ე? რუჩნოი ქვემოდან არის. ეს ის გამოყვება. სადა რუჩნოი არ აქვს იმსას? აა, რა რუჩნოი? აი, გადავქუქე. წავედი, ცო, წამო. წამო, მიდი, მოყვები. აუ, მეგობრებო, დაიწყო ხა ძალიან საშიში. აი, რა ხდება? გზა იქნება, ნელა ვიაროთ, მოდი რა. ეს რო ორი ბიჭო, იგრევე რაღაცა სწავლი ვიპოვე. ორი წამი. რა არის ეგ? ეს რობოტი გიდია თუ რა არის? აა, ისინია, მაღაზია ყოფილა, კაცო, წადი. მაღაზია? რისი მაღაზიაა, კაცო? ცო, კაი, რო არ ჩავაქნე, მაგრამ მეგობრებო, ნახეთ. ანუ, всё, ბენზინი გვითავდება უკვე ძალიან ცოტა გვაქვს რა და მალე ვიაროთ, ვეცადოთ მარტო იქ გავაჩეროთ, სადაც ბენზინს დავინახავთ რა. აი, ოპა, თხილად რაღაც მანქანებია გაფუჭებული. ნელა. აუ, ეს რა არის, ე? აქ ვერ წავალთ, მარჯვნივ წავუხვდეთ თუ მარცხნივ, გენერატორებია იქით და აქეთ ისა. რომელიკისკენ წავიდეთ, მარჯვნივ თუ მარცხნივ? და იქით არის? ჩემს გენერატორები და მარჯვნივ ისა ხის რაღაც სამუშაო ადგილი რა, ვაკეთებენ. წამო ფიცრებისკენ წავიდეთ? არა, წამო გენერატორებისკენ, ხო? გენერატორებთან იქნება ბენზინი, ხო? ბენზინები იქნება თან. ბენზინს აუ, სატყეში ვართ ბიჭო ეს. რანაირი გზა არის, კაცო? ვიპოვე. ხილად. ეგ არის. დავაყენოთ მანქანა. მოდი აბა რაღაცეები დევს. ვახ, შენი! მიშველე! რა არის რა? თავში რაღაც დამეცა ბიჭო. აა! თავში რაღაც დამეცა ვაიმე. ურტყავ. ვაიმე დამეცა. რა მოგივიდა? ვაიმე მე რაღაცა. ვაიმე რა ხდება? ვახ, რაღაც გამომიხტა. რა ხდება? არ ვიცი. ჯუმბერიკო, გამოდი. დაიც არ ვიცი, მე მგონი მოვკვდი. აა, მოვკვდი. ვახ, რანაირად ვარ ჩამოკიდებული ბიჭო, გამომიყვანე როგორმე. ურტყავ. გამომიყვანე. აი მე მგონი ვერ იმას ვიზავ. იარაღი მინდა რამე. თან მწვანე სისხლი გამომივიდა ეს რა არის? უი, ბენზინი რატომ მიჭირავს კაცო? რითი უნდა გამოგიშვა, არ ვიცი. ვერ გამომიშვებ. უკვე მწვანე სისხლი გამომივიდა და ვერ იმას ვიზავ. ვაიმე, სად წახვედი? მწვანე სისხლი გამომივიდა. ვახ, ბიჭო, გამო. გამო. გადარჩი ბიჭო, ხო გითხარი, ხო? რა იყო ბიჭო ის? არ ვიცი, რაღაცა გჭამდა. მაიცა, მოდი აქ მანქანაში იქნება იარაღი იყოს. აბა, სად? ვახ, აქედან გამომიხტა ბიჭო, გაიქეცი. ურტყი. გაიქეცი. აგე, ჩავარტყი. შენი, კი, მოვერიე, მოდი აქ. მოდი. გამოიწი, არ მიხვდი არა. არ მიხვდი, არ გამოხდეს. იქ კიდე მწვანე რაღაცა იყო და ეგ იმას ვფენი. ჩონჩხია, აქ მან ჩემს ველი არ ვარ. ეს დაშალე. იარაღები გვინდა ჩვენ. კაპოტის მოხადე. აი ესო. წამო იქ იმა რამე ვიპოვოთ. აი ეგ. თუ გაფუჭდოს ისე ჩემ მანქანას გავაკეთოთ. წამო ბიჭო. ე ჩემ მანქანა რომელი იყო? უი, ნაჯახია შიგნით. აი ეს. სად არის ნაჯახი? ჰა? მეც მინდა ნაჯახი. უი, ეს რაღაცა მოკვდა. უი, ფლეში ყოფილა, არ ყოფილა ის. ვაიმე გიღეთ მთელი თვალებიანად თვითონ მეგობრებო თუ დაინახეთ. სად იპოვე ნაჯახი ბიჭო? არა, ნაჯახი არ ყოფილა, ის იყო. რა ქვია, რო ანათებს. უი, ისინი ვიპოვე რაღაცა. ნაწილები ვიპოვე. ნაწილები. ეს როგორ ავიღო? აი, ნახე ფლეარია. ნახე აი ფლეარია. ისე ეგა, კაი, ეგ როგორ წამოდი ახლა ჩავიდეთ მაგრამ. რაში დაგვეხმარება ნეტა ფლეარი? ძალიან მოწონს ეს ადგილი რა. მეგობრებო, კომენტარებში დაწერეთ ფლეარი რად გვინდა, იქ იმე გავიგოთ რა ფლეარი რას აკეთებს. ფლეარი რად გვინდა? მეგობრებო, ჩვენ გავარკვევთ. თქვენ უბრალოდ დაგვიწერეთ ესეთი თამაშები. კიდე თუ არა კიდევ ეს რა არის? არ ვიცი, ვაიმე რა ბუქსები ყირს. წამო გზას გავუყვეთ კიდე, რომ ფრთხილად იყავი რა. ბიჭო, კიდე ერთი სახლია, შევიდეთ აქაც. აბა, მოიცა. სახლი კი არა, გარაჟი. ეი, მანქანა! ვაიმე! მეჯახება ბიჭო. ეს ვინ არის? ვინ არის ეს? არ ვიცი, მე ვაიმე, გაწიე უკან, გაწიე მანქანა უკან. როგორ დავუსიგნალო? არ ვიცი. ვაიმე, გამიფუჭა. დამეხმარე. სად ხარ? შემეჯახა რაღაცაზე. სად ხარ? ვაიმე! შემეჯახა, გადმოდი და ურტყი. ვერ გავდივარ. სად არის, სად არის? მე ხარ შენ მანქანაში. მოდი შეიკეთო, შემაკეთებია თო ნახე ვინ გამიფუჭა. გადამართა ეს ბიჭი ჩემს მანქანას. საწავიდა. ვაიმე, მირთხავს. ვაიმე! მე დაგარტყა მგონი. გონი შენ მირთხავდი, ხო? შემთხვევით ხო? არა უშეს, შემთხვევით დამარტი არა უშეს. ვაიმე, რაღაცა არ მომწონს ეს ადგილი რა. წამო, მალე წავიდეთ რა. ის მანქანა სადაა ბიჭო? არ ვიცი, გაქრა. ორი წამი აქ შევხელთ, კიდე აქედან არ გამომიხდეს ახლა. ნახოთ აბა ერთი რა ხდება აქ. არა, არაფერი არ არის. მახე იყო უბრალოდ. კაი, მიდი. წადი, ოღონ ნელა იარი რამე თუ შეგვხვდება ესეთი ხაფანგები აქვს დაგებული ხო ხედავ. წინ შენი არის, თორემ მე ძალიან დაბალ ორი გზა გვაქვს რა. მაგრამ სამი გზა გვაქვს, საჯვარედინია, საით წავიდეთ. მარჯვნივ. მარჯვნივ. ხო, მარჯვნივ წავიდეთ, ჯობია. აი მარჯვნივ იწვის რაღაცეები ბიჭო, მეგონი ყველა ცუდ გზაზე წამოვედით. წამო უკან, წამო. ეს გონია რომ გადაყირავდება ახლა და მე დამეცი მამ ცოტა ჩქარა. ვაიმე, სარაკეტო ისინია ბიჭო გონი. ვაიმე, გავიარე ეგა. ვაიმე, მალე. ჩქარა გამოიარე. რაკეტებია, მალე. ვაიმე, ჟიგული, ვაიმე. ოღ შენი, ხილად. რაღაცა შემჭამა მე მგონი. რაღაცა მოვიდა ბიჭო, უცხო პლანეტელი მოდის. მიშელე, გადმოდი, უნდა ვაიმე, გაიჭერა მანქანა. უხ შენი! მოკარი მიშო! ვაიმე! ურტყავ. შემჭამა სამი წამოწრია. ვაიმე მეც, ვაიმე! You tangled up in fisherman's trap. ო არა. აი მარჯვნივ წავიდეთ ახლა. რა მომივიდა? მოიცა მე რაღაცა ის ეკრანი მაქვს რაღაც. ცოცხალი ვარ? არა. აუ! მწვანე მონსტრმა მოკვდა. ოხ, გამოვიქიძი, მალე. ვახ, მოიცა გაჩერდა ჩემ მანქანას. ბიჭო, არ და კინა გამოვიქიძი. კიდევ კარგი, ეს რა არის აქ? რაღაცა. ვაიმე, ჩემ მანქანა დამეჯახა. ვიღაცა გვირეკავს, და ის ვინ არის? ალო. ხილად! მოხი ყოფილა დაჯექი მალე. ურტყი. აბა, გავთიშე, მოდი. გავთიშე, უხ შენი. ბიჭო, ნუ გაიბრძოლები, ჯობია ნუ გაიბრძოლები, თორე ძალიან ძლიერები არიან. გავიქცეთ ხოლმე, როცა დაინახავ რა. აგე იქ რაღაცა მწვანე დანათებს. მარცხნივ კიდია გამოიქეცი, თორე კიდია, კიდია? ვაიმე, გაიქეცი მალე. რა ხდება? გაიქეცი მოდიან. რა მოდის? აგე მანქანა. ის ხომ გესმის იმენა უცხო პლანეტა. მანქანა მოგცდევს? ის მანქანაა მგონი ისე, ხო? არა, წამო, გამოდი მალე ბიჭო, გამოიქეცი. რებს აკეთებ იმენა. ვახ, აქ შესახვევში არა, ძალიან საშიშია ჩემ ეს წინ წავიდეთ. წინ სახლია, მოდი ცოტა ხანი გავჩერდეთ, იქნებ უსაფრთხო იყოს აქ მაინც რა. ვახ, მე როგორ ხედავ სახლს? მანქანა აქაც ბიჭო, ფრთხილად გამოიქეცი. არა. გაიგე, ისევ შენ გამოგეყიდა ბიჭო. ხეს და ვახ, ხეს დამაჯახა ბიჭო. ო გიცხარი, არა მანქანა იყო. მიდი, გაიქიცი. გამოიქიცი მალე აქ. მიდი, გინათებ, მიდი. ვაიმე, ჩემი მანქანა ძლივს გადადის. გაჩერ, გავაკეთებ. გენერატორი უნდა ვიპოვოთ, როგორც მივხვდი რა. ნახე. გავაკეთებ ჩემი მანქანა ხო და ესე გავაღოთ. 5 გენერატორი უნდა ვიპოვოთ და 5 გენერატორი უნდა შევაკეთოთ რა. აუ მე აღარ მაქვს მეტი ნაწილები. შო, შეგიკეთე. всё, წადი ეხა რუკაზე ვიპოვოთ 5 გენერატორი. რუკას სად ხედავ? წავიდა. ამ რუკაზე არა, პროსტა ადგილებში რა. ნახე ეკრანაზე, მანქანაში ეკრანაზე გიწერია რა. 5 გენერატორი უნდა შევაკეთოთ. მაშინ დაშლილ მანქანას უნდა ნახავ, უნდა გააჩერო. უახ, შენი მონსტრი! გაიტანე მაგისი. უახ, შენი. დაეჯახე ბიჭო. დავეჯახე, მაგრამ არ ჩვება. მანქანა. მანქანის გარები გამიღო. კაი რაცა. უახ, გადმომაგდო მანქანიდან უტყი. მოდივარ. ვისა ბიჭო? ჯუპერიკოს ხელი არ და აი, ვაიმე შემჭამა. უახ, კიდე გამოვეკეცი იძლის მეგობრებო რაღაცა სამოვიპოვეს. მოდი ბიჭო მალე სადაც. მოდივარ და არ მოდი სააცა. წამო ბიჭო ნანერად დაგყავს. არ იმას შენდა. აი მანქანები. არ მოდის ჩემი მანქანა რაღაც შენელდა. აა შეგე? ეს მანქანები ტვინს ჭამს ბიჭო ძალიან რა. დაიცით გზაზე დაუბრუნდეთ. აბა აგე ნაწილებიანი მანქანა. არა აქ რაღაც დავინახე, მონსტრი დავინახე შეგინთ არ გინდა. ვაიმე აუ ბიჭო მე მგონი ისე ვის დავინახე. ბოროტი მანქანა რომ მოგვძევს ხოლმე. ვაიმე იმედია ეგ არის. გაიგეცი ამ გამჭა მანქანა. მიდი. გადავრჩი, ვაიმე ხეს დავეტაკე. ვაიმე? ხეს კი არა რაღაც მახეს გავაბი. მალე მოხსენიე? მანქანას ჯაჭვები უკეთია იმაზე, საბურავებზე და მოხსენი მალე. მიდი. ჩემთანაც? ხო, შენს მანქანასაც. ეგ არის. ჩემს მანქანას ახლა კაპოტი გაუფუჭდა. დაიცადე? აი ეგ შევაკეთო. ეგ არის ჩაჯექი რა სანამ ვინმე მოვიდა. მალე წამოუკან აღარ დაბრუნდეთ, თორე რაღაც ხაფანგი იყო. ნუ აა. ვერ გქოქავ მანქანას. ამოდი მალე. სო. მალე ბიჭო. წინ რაღაცას ვხედავ ისევ. ხილადი აუ ისე მანქანა. ოხ, შენ რაღაც მომახტა ბიჭო რა ვქნა. აი მე დენი გიყავს. სიგნალი იქნება. რა გავაკეთო? არ ვიცი, რავი. როგორ გიშველო? ესე ნუ მიდიხარ. შენ მანქანას რაღაც და მოდი ჩაჯექი ჩემ მანქანაში. აი გარი მოვკალე. შო? შე მოვკალე. რა ჯანდაბებია რა. გადავჭის რა იყო მეგობრო. რა ვაფეხათ რაღაც. აი უკან ელექტროობას მიგდებს. გენერატორ, აი და ეს მანქანა დავშალოთ მოდი ნაწილებად. მიდი შენ დაშალე. ეგ არის. მაგ ელექტროობასთან თხილად მიდი იცოდე. არა, ჯერ შენთან მოდივარ მაინც. აი ეს მეგობრებო ნაწილები ავაგროთ, ნაწილები დაგვჭირდება მის გასაკეთებლად. გენერატორი გვაქვს გასაკეთებელი, რო გავექცეთ აქედან. ეგ არის. რაღაცა მოდის მალე ჩაჯექი. მალე ჩაჯექი რაღაცა მოდის. არ ვიცი რაღაცა ვიუ ხმები იყო. ვაიმე? მალე. არებია კიდე მაგრამ. მალე. მანთან ტელეფონი აი ელვას რო გვიჩვენებს ეგ არის გენერატორი მეგობრებო მანთან მივიდეთ. წამოჰა წინ გამოვშვი მიდი მაინც ისა ვარ უკვე ხაფანგებზე და იმაზე. თხიათ მან ხაფანგი იყო. ნელა ეს ხაფანგია. ვაიმე! ხილად! არ გადმოხვიდე მანქანიდან. აბა რა გავაკეთო? ორი წამი მე დაგეხმარები, მე მოვხსნი ჯაჭვებს შენ მანქანას. უახ! ოიმე! არ გადმოხვიდე, აი ხა მე გავიტყუე, ნახე, სანამ ჩემ მანქანას უტყავს. ეგ არის, სანამ ჩემ მანქანას ახ ბიჭო, გადარჩა მწვანე მონსტრი, ვაიმე. აიმე. ეს შემიძლო. ახ წამიყვანაო, ახ მეგობრებო. მეც წამიყვანა აი. მეც მოვეგა წამიყვანა ეს სტატები ამომიგდო უკვე. მოსწვა ესე დამაგდო მოკეთ. დღეისათვის სულ ეს იყო, თუ მოგეწონათ და ლაიქეთ, გოვითარი ჩვენი სხვა ვიდეოების ისე ჭველი ნახეთ და კარგად. დროებით მეგობრებო.